ჩვენ გადავდივართ შემდეგ საკითხზე და ვისაუბრებთ სოციალური პერცეფციის ან სოციალური აღქმის შესახებ. სოციალური პერცეფცია არის პროცესი, რომლის საფუძველზეც ადამიანები იგებენ ან აღიქვამენ საკუთარ ან სხვათა პიროვნულ ატრიბუტებს, პიროვნულ ნიშნებსა და თვისებებს. ეს არის ინდივიდთა ურთიერთ აღქმა. უნდა ითქვას, რომ სოციალური პერცეფცია იმთავითვე არის დაკავშირებული შეფასებასთან. მაშინ უპირველესად სწორედ შეფასება იგულისხმება. ანუ, ვთქვათ, კეთილია თუ ბოროტი ადამიანი, ჭკვიანია თუ სულელი, მხიარული თუ სევდიანი და სხვა. ინტერპერსონალური ურთიერთობისათვის აუცილებელია როგორც სოციალური პერცეფცია, ასევე საკუთარი თავის ადეკვატური შეფასებაც. ადამიანები ინდივიდის შესახებ ზოგადი შთაბეჭდილების ჩამოყალიბებას ნებისმიერი თუნდაც უნიშნელო ინფორმაციის მიღებითაც ახერხებენ. ასე მაგალითად, ინდივიდის ან მისი ფოტოსურათის რამდენიმე წამით დათვალიერება საკმარისი აღმოჩნდა ზოგადი შთაბეჭდილების ჩამოყალიბებისათვის. ამ თვალსაზრისით სოციალური პერცეფცია განსხვავდება აღქმის სხვა სახეებისგან. მაგალითად, იმისათვის, რათა შეიქმნას გარკვეული შთაბეჭდილება ფიზიკურ გარემოსთან ან რომელიმე საგანთან დაკავშირებით, ადამიანმა რაღაც დროის მონაკვეთში მათზე დაკვირვება უნდა აწარმოოს. ამ მხრივ სოციალური პერცეფცია, რა თქმა უნდა, განსხვავებულია. როდესაც ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს სემინარზე, აუცილებლად ჩავატარებთ პატარა გამოკვლევას. მე თქვენ წარმოგიდგენთ რამდენიმე ფოტოსურათს თქვენთვის უცხო ადამიანებისა და თქვენ მოგეცემათ საშუალება დაახასიათოთ თქვენთვის უცნობი ადამიანები და მოახდინოთ ილუსტრირება სოციალური პერცეფციისა. და კიდევ ერთხელ დაადასტუროთ ის, რომ სოციალური პერცეფცია იმთავითვე გულისხმობს შეფასების პროცესებს. ასევე ჩვენ ჩავატარებთ ასეთ კვლევასაც. აუდიტორიაში მოვიწვევთ თქვენთვის უცხო პირებს და თქვენ მოგეცემათ საშუალება ეს უცხო პირები დაახასიათოთ. შემდეგი საკითხი, რომელიც მე მინდა დღეს გავაშუქო, გახლავთ ეგრეთ წოდებული შარავანდის ეფექტი, რომელიც დაკავშირებული არის სოციალურ აღქმასთან და შეფასების პროცესებთან. იგი შემდეგ გულისხმობს: მას როდესაც პირობდება ფასდება როგორც პოზიტიური, მას მიეწერება პოზიტიური თვისებები. თუ კი პიროვნება ფასდება როგორც ნეგატიური, მას მიეწერება ფაქტობრივად ავტომატურად მიეწერება უარყოფითი თვისებები. თითქოს ჩვენს მიერ დადებითად შეფასებული პიროვნება თითორბე მიიზიდავს პოზიტიურ ატრიბუტებს. მაგალითად, თუ იგი ფასდება როგორც კარგი და მისაღები, მაშინ ის არის კეთილი, ყურადღებიანი, მხიარული, ლამაზი, სასიამოვნო და ასე შემდეგ. თუ კი იგი ფასდება როგორც მიუღებელი, მაშინ პირიქით იგი მას მიეწერება ისეთი ატრიბუტები, როგორიც არის უყურადღებო, უსიამოვნო, სულელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საინტერესოა, რომ შარავანდის ეფექტი, ისევე როგორც შეფასება, ფაქტობრივად იმანენტური, პრიციერი პროცესია და დაკავშირებული თავითვე დაკავშირებულია სოციალურ პერცეფციასთან. საინტერესოა ის, თქვათ, როგორ ხსნით ჩვენ ქცევა სოციალურ ველში. როდესაც ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ადამიანებთან, ჩვენ ვახდენთ არა მხოლოდ მათ პიროვნულ შეფასებას, არამედ ვახდენთ ბუნებრივი მათი ქცევის შეფასებასაც. და აი არსებობს კიდევ ერთი მომენტი, რომ ქცევის შეფასება, ისევე როგორც სოციალურ თითოეულ პიროვნებათა პირთა შეფასება მიმდინარეობს უწყვეტად, ასევე მათი ქცევის მიზეზების შეფასებაც არის უწყვეტი პროცესი. მაგალითად, აი მოდით ავიღოთ ესეთი მაგალითი: იგვიანებს კონკრეტული პირი პაემანზე, ჩვენ ველით მას დგევართ და ველით, მაგრამ ის იგვიანებს. როგორ შეიძლება ახსნათ მისი ქცევა? საზოგადოდ და ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც ქცევის ახსნის სამი მიდგომა არსებობს. თქვენ ხედავთ სლაიდზე, აქ არის წარმოდგენილი სამი მიდგომა ქცევის ახსნისას. პირველი,
ჩვენ ვეძიებთ ქცევის მიზეს თავად მოცემულ ინდივიდში. და აი ასე თუ ვთქვათ ისე კონკრეტულ მაგალითს დავუბრუნდებით, ადამიანი იგვიანებს და ჩვენ ვამბობთ ის იგვიანებს იმიტომ, რომ არის უყურადღებო, რომ დაავიწყდა საათი, რომ ასე ვთქვათ ინდიფერენტულია ჩვენს მიმართ. ანუ ამ შემთხვევაში ქცევა მოცემული ადამიანის პიროვნული თვისებებით, მისი პიროვნული დისპოზიციებით აიხსნება და არა რაღაცა სხვა მიზეზით. ახლა მეორე ვარიანტი, როდესაც ქცევის აღსნისას ჩვენ მივუთითებთ ფიზიკურ და სოციალურ გარემოზე. მიზეს ვეძებთ არა თვითონ ინდივიდში, არამედ ფიზიკურ და სოციალურ გარემოში. მაგალითად, ისევ ჩვენ კონკრეტულ მაგალითს დავუბრუნდებით. ადამიანი იგვიანებს პაემანზე და ჩვენ ასე ხსნით მის დაგვიანებას, რომ მას რაღაც შეემთხვა, მოხდა რაღაც გაუთვალისწინებელი. Ну, მაგალითად, თუ ფიზიკურ გარემოზე ლაპარაკი როგორც მიზეზე, შეიძლება ვთქვათ, ის ქუჩა, რომლითაც ის ჩვენამდე მოდიოდა, არის ასე ვთქვათ, გადათხრილი, არის რაღაცა პრობლემები, ან არის საცობი, რაღაცა ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემები და ამის გამო ის ასე ვთქვათ, ჩვენთან ვერ მოდის. ვთქვათ, სოციალური, ვთქვათ, მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ მას შეხვდა მეგობარი, ამხანაგი, არის რაღაც გადაუდებელი საქმე და ამის გამო მან ვერ მოახერხა ჩვენ თან მოსვლა. და მესამე მიდგომა, რომელიც პირველსა და მეორე მიდგომებს აერთიანებს. ამ შემთხვევაში ქცევის მიზეს ეძებენ როგორც მოცემული ინდივიდის შინაგან თვისებებში, ასევე გარემოშიც. აი ძალიან საინტერესოა მას შემდეგი საკითხი. აი როგორ ავხსნათ ქცევა? Ну, ამასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან საინტერესო თეორია, რომელიც დღეს ჩვენ უნდა განვიხილოთ. ეს გახლავთ ატრიბუციის თეორია, რომელიც ეკუთვნის ჰაროლდ კელის. ეს თეორია პირველად ასე ვთქვათ გამოქვეყნდა 1967 წელს. მაგრამ ატრიბუციის თეორია იღებს სათავეს ფრიც ჰაიდერის შრომებიდან. ფრიც ჰაიდერი ამტკიცებდა, რომ ყველა ადამიანი არის ინტუიციით ფსიქოლოგი, ინტუიტური ფსიქოლოგია და ნებისმიერი ადამიანი მუდმივად ახორციელებს სოციალური მოვლენების მიზეზების ანალიზს. თან ეს ხდება ფაქტობრივად ავტომატურად და ეს არის უწყვეტი პროცესი. ჰაროლდ კელიმ ჰაიდერის მოსაზრებების ფორმალიზება მოახდინა, გამოყო ცვლადები, რომლებსაც ადამიანები მიმართავენ დასკვნების, ატრიბუციული დასკვნების გაკეთების პროცესში. ჰაიდერისა და კვლევის კვლევების გაფართოების მიზნით შემდგომ ათასობით კვლევა ჩატარდა. მათი უმრავლესობა იმ პირობების შესწავლას ეხება, რომლებშიც არსებული ინფორმაციის სისტემატური გადასინჯვის შედეგად ატრიბუციები ფორმირდება. მოდით ახლა დავუბრუნდეთ თავად კელის კაუზალური ატრიბუციის თეორიას. ამ თეორიის მიხედვით სოციალური ქცევის ახსნისას უნდა გავითვალისწინოთ სამი ძირითადი ასპექტი. ანუ როცა გვინდა ახსნათ ქცევა, როდესაც გვინდა ვუპასუხოთ კითხვას, რატომ იქცევიან ადამიანები ასე და არა სხვაგვარად, მაშინ უნდა მას გავითვალისწინოთ სამი ძირითადი ასპექტი. იმისთვის, რომ ნათელი გახდეს, რაზე ვსაუბრობთ, მოდით ავიღოთ კონკრეტული მაგალითი, ავიღოთ მყიდველ გამყიდველის მაგალითი. და კერძოდ ასეთი მაგალითი, რომ მყიდველი ჩვენ ვხედავთ, ვდგებართ რიგში სალაროსთან და ვხედავთ, რომ ერთ-ერთი მყიდველი, ერთ-ერთი ასე ვთქვათ კლიენტი, უფრო სწორედ, რაღაც ხმამაღლა ელაპარაკება მულარეს, ან გამყიდველს, რომ არის რაღაცა ასე ვთქვათ კონფლიქტური სიტუაცია და ძალიან აქტიურად გამოდის კლიენტი ამ შემთხვევაში. და ვნახოთ, როგორ შეიძლება ამ ქცევის ახსნა.